Kartuli ეს ნება მოუწოდებს ხელისუფლებას გასაჯერო ციფრების თიკი დაზრალებული მოსახლეობისთვის დახმარების შესახებ. Კოალიციის პრესსპიკერმა ეფანჭიკიძის განცხადებით ქართულად ცნებას მუდმივად უკავშირდებიან თიკი დაზრალებული ადამიანები და აცხადებენ რომ მათ ზარალის ადეკვატური კომპენსაცია ვერ მიიღეს. Ფანჭიკიძე განმარტავს რომ მოსახლეობის ინფორმაციით მიღებული თანხების მაქსიმალური ოდენობა 1500 ლარი არა თიკის შედეგად მიყენებული ზარალის შესაბამისი არ არის. გარდა ამისა კოალიცია ქართული ოცნება ხელისუფლებისგან მოითხოვს სწორად დაითვალოს ზარალი და ანაზღაურებაც ადეკვატურად მოხდეს. 80 მილიონი ლარი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გადაარიცხა სახელმწიფოს ბიუჯეტში, იყო გათვალისწინებული ამ დახმარებისთვის. ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას, სწორად დათვალოს ის ზარალი, რომელიც მიადგა მოსახლეობას მასთან თანამშრომლობით და დაეყნოს ასევე ჩვენს მონაცემებს, რომლებსაც ჩვენი აქტივისტები აგროვებენ კახეთში და მოსახლეობას მისცეს ის, რაც მას ეკუთვნის. ბიძინა ივანიშვილი მოსახლეობის შეკითხვებს ტელეხიდის მეშვეობით უპასუხებს. ტელეხიდი კვირაში ერთხელ ტელეკომპანია მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში გამართება. კოალიციის პრესსპიკერის მაია ფანჭიკიძის თქმით, რეგიონებში გაიხსნება სამი სტუდია, სადაც მოსახლეობა შეიკრიბება. მანვე სხვადასხვა მედია საშუალებების წარმომადგენლებს ტელეხიდში მონაწილეობისგან მოუწოდა. იმიტომ რომ არჩევნებამდე დარჩა სულ რაღაც 6 კვირა და ალბათ ასეთი პროექტის განხორციელება ჩვენი მხრიდან და ასევე მეცხრე არხის მხრიდან შესაძლებელი იქნება მხოლოდ ერთხელ კვირაში, უნდა ვივარაუდოთ, რომ საუკეთესო შემთხვევაში ჩვენ გვექნება 6 ასეთი გადაცემა.